ლალი მაროშკინა იყო სინდისის პატიმარი? პრაიმ-ტაიმის პრესკლუბში ტელეკომპანია იმედში ნანუკა შოუში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გამართა გაზეთ პრაიმ-ტაიმის დამფუძნებელმა თაკო ფხაკაძემ. დაშავებული ფხაკაძის თქმით, ის დღეს მხოლოდ იმიტომ არის ცოცხალი, რომ ჩანგალი, რომელიც მოროშკინამ ჩასცხო, ბლაგვი იყო. პრაიმ-ტაიმის რედაქტორმა მოროშკინა სამართალდამცავ ორგანოში უკვე უჩივლა. დაპირისპირება მხარეებს შორის, როგორც დაშავებული ამბობს, უბრალო და უწყინარი მიზეზის გამო დაიწყო. კერძოდ, გაზეთმა პრაიმ-ტაიმმა ჩაატარა კვლევა, რომელშიც სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული ადამიანები გამოვლიდნენ. ლალი მოროშკინა საზოგადოების გადაწყვეტილებით ყველაზე უგემოვნო ქალის ნომინაციაში მოხვდა, რაც როგორც ჩანს მისთვის საკმარისი მიზეზი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ჩემი მოკულა ეცადა, განაცხადა თაკო ფხაკაძემ. მისივე განმარტებით მოროშკინა ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა. დაზარალებული მოითხოვს მოროშკინა 100 მეტრის რადიუსით არ მიუახლოვდეს. პრაიმ-ტაიმმა ჩაატარა კვლევა. იყო ამ კვლევაში რამოდენიმე ნომინაცია და ლალი მაროშკინა ამოვიდა ყველაზე უგემოვნებოდ ჩაცმულ ქალთა შორის. და აი ეს ნომინაცია გახდა საბაბი იმის, რომ მან გადაწყვიტა, მართლა გულწრფელად გეუბნებით, ესე აცხადებთ თქვენ ჟურნალისტები, რომ ფიზიკური შეურაცხყოფა და თუ ადამიანის მოკლა არის ფიზიკური შეურაცხყოფა, ნუ მაშინ იყოს შეურაცხყოფა, იმიტომ რომ საკმაოდ უბრალოდ მე არ მოვკვდი, თორე ეს ჩანგალი, რომელიც პრაქტიკულად საძილე არტილერიასთან მაქვს მორტყმული, ნამდვილად სასიკვდილო იყო. მერე იცით როგორც ეტყობა, მას ჰქონდა ეს დაგეგმილი სკანდალი იმისთვის, რომ ძალიან გაპიარებულიყო წინააღმდეგ შემთხვევაში მე არ მესმის, იმიტომ რომ მთელს მსოფლიოში ეს არის ყველაზე სახალისო უმტკივნეულო ნომინაცია. ძალიან ბევრჯერ ყველა თქვენთაგან მაიცით, რომ ლედი გაგა ყოფილა ყველაზე უგემოვნებოდ ჩაცმულებში, ანჯელინა ჯოლი ყოფილა, მადონა ყოფილა და ნუ შეუძლებელია ხა იფიქრო, რომ ეს შეიძლება გახდეს მიზეზი, მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი. თქვენ აქ ჟურნალისტების ხეთ ხართ და დარწმუნებული ვარ, რომ დღეში 3ჯერ, 4ჯერ წერთ ისეთ სინქრონს ან ავრცელებთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც ვიღაცას არ მოწონს და თუ ჩვენ იმას დაუშვებთ, რომ ეხა ვიღაცა შეიძლება ჩანგლით ან დანით მოვარდეს და ანგარიშ სწორება მოახდინოს ამ ფორმით, თურმე მანამდე შამპანიურ ბოთლსაც სინჯავდა და დანას პირი გაუსინჯა, თურმე იყო თუ არა ბლაგვი ან ესეთი მრგვალი დემდე. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვეულებრივი დანა რო ყოფილიყო მის ტორტის საჭრელი, ჩვეულებრივად მომკლავდა ადამიანს, ჰქონდა ეს თმაში მწუდა და კისერში ეს ჩამარჭოდა. მერე ამ ინციდენტის შემდეგ, რომელიც აბსოლუტურად მოულოდნელად მოხდა, არც მიფიქრია, რომ შესაძლებელია ეს მომხდარიყო, იდგა კადრებში ჩანს მერე რომ ნახე, ცოტა ვნახე იმის ნახვის თავი ნამდვილად არ მქონდა, სადაც ამბობს, რომ მე ახლა ყველა ნიუსში მოვხდები და ყველა ნიუსში ვიქნები, ანუ მას ეს გადაწყვეტილება ქონდა მიღებული. ამიტომ პოლიციაში წავედა, კიდე მაქვს ერთი სურვილი, რომ ეს ადამიანი მგონი საზოგადოებისთვის საშიში არ უბრალოდ შეიძლება ფსიქიურადაც შეამოწმოთ, იმიტომ რომ რაც მე ხა მოვყევი, ამას დაგიდასტურებთ, იქ მყოფი ალბათ ცნობადის სახე, რომელიც ერთი 30 ადამიანი, რომელიც უბრალოდ შეესწრო ამას ყოფეს თავის თვალით ნახა. მაგალითად თამუნა ინგოროყვას ეგონა რომ მოვკვდი, არც ეგონა რომ ცოცხალი ვიყავი, ტიროდა მთელს ხმაზე, იმიტომ რომ მან დაინახა როგორ მომიღერა და ჩამარტყა ეს ჩანგალი მაშინ რა ქვია. პრაქტიკულად საძილე არტერიასთან და მე ვფიქრობ, რომ ეხა კი ცოტა ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ ამბავი არის ესეთი, რომ სრულიად უმტკივნეულო რაღაცაზე ადამიანის ნომინაციაში გამარჯვებული ყველაზე უგემოვნოდ ჩაცმულზე მოყვა ეს ყველაფერი.